ცნობილია, რომ ქართულ თეატრალურ ხელოვნებას მსოფლიო ფესტივალების მეშვეობით გაეცნო. მაგრამ არის ერთი ფესტივალი, რომელმაც ქართული წარმოდგენა მხოლოდ ერთხელ შუა, ისიც 12 წლის წინ. ეს მომპელიე თანამედროვე ცეკვის ფესტივალი გახდა. მაგრამ ამ ზაფხულს მომპელიე ერთი შეხედვით გიჟური ექსპერიმენტის მომსწრე გახდა. ეს იყო ქართულ ფრანგული პროექტი, რომელსაც კულტურის განვითარების ფონდმა ატომ საფრანგეთის საელჩომ საქართველოში და საფრანგეთის კულტურის მოღვაწეთა ფონდმა შეასხა ხორცი. ექსპერიმენტი კი ის გახლდათ, რომ ცეკვის ფესტივალზე დრამატული მსახიობები გაემგზავრნენ, სადაც მათ ორი სრულიად განსხვავებული ქორეოგრაფის ნამუშევარი უნდა წარმოედგინათ. ეს ქორეოგრაფები დანიელ ლარიო და თამაზ ვაშაკიძე იყვნენ. პირველი, რაც მე მახსენდება ყველაფერი, არის ის ორი დღე, რომელიც ცოტა სხვა რითმით განვითარდა. ჩვენში უჩვეულო რითმით, ვინაიდან მანამდე ორი დღე ჰქონდა არანორმალური გრაფიკი, აი წარმოუდგენელი, მართლა არავის არ გვეგონა სიცოცხლეზე გადარჩეული. მართლა უკეთ მერიზე ვიყავით, რომ ან რაზე გვეცინებოდა, ან რაზე გვეტირებოდა. რაღაც ციტულელებს ვაკეთებდით, რაღაც ციტულელებზე ვლაპარაკობდით, ან ვერც ვლაპარაკობდით. ეს იყო პირველი ორი დღე, როდესაც ჩვენ ბესიც უნდა დაგვეხმო. აღქმა ქალაქი. შეგვედო, აი როგორ არ ვიცი, დაახლოებით ცოტა შეგნება მეტი, რადგან ჩვენ თითქოს უყურებდი რამეს ფილმს, იმიტომ ეს თითქოს არ მეხებოდა ეს პირველ დღეს. რაღაცნაირად ვერ გამომძიერი აი ამ რისკიდან, ამ რაღაც არანორმალური ტემპიდან, რომელიც აკრეფილი ჰქონდა. და ესე რა გაზიარა რამაშია, რაღაც ესე ჩაი არა, რაღაც სისულელებს გაქვს, მათ შორის დავიდენი თითქოს არაფერი არასოდეს არ გვინახია მანამდე, რაღაც აი ესე სულელებივით რაღაც დავბოდიალოს სამსავრები. და როდესაც დავედი ქალაქ გარეთ, რაღაც მეთექმეტე საუკუნიდან მოყოლებით, იყო ისე ძვინით მარანი, არ ვიცი სწორად სამსავრები, ეს იყო გამოქვაბულში, სადაც აკეთებდნენ სამეფო რაღაც ძვენებს. და დღემდე ესე იგი კეთდება ეს რაღაც ცნობილი ტურის ძვენები. მე ძალიან ისე დილეტანტიც არ მქვია, იმდენად საერთოდ არაფერი არ ვიცი, რაც შეეხება ღვენოს. და ამიტომ გარდა იმისა, რომ ეს ყველაფერი ლამაზი იყო და მომწონდა კედლები, მომწონდა ამ კედლების ფაქტურა, მომწონდა სუნი, სიდრილე, აი ეს რაც ხდებოდა, მომეწონდა ძალიან გასაღებს და ბლოქრომი. ეს რაღაცა ცოტა არარეალური იყო, ეს ყველაფერი ცოტა ზღაპარში გავიდა. რაღაცნაირად შეგვაჩვიეს ჩვენ გარემოს. აი ისე დამშვიდით, აი ისე აღარმეულობით, აი არ ვიცი, აი ამ დაასრულეთ ამ ვიკენდით, რა რაღაცა შემოგვაპარეს. კერძოდ ალბათ ის, რომ აი დაძაბულობა იგრძნობოდა ალბათ ჩვენი და ეს მოგვიცნეს. შემდეგ ცოტა მეტი დაიწყო ვიცი, რომელიც ჰქონდა ორი სამაუწაში და მივედით სტუდიაში. არის სტუდიაში მივედით, რაღაც დავწერ რაღაც საოცარი გარე. აბსოლუტურად განსხვავებული, აბსოლუტურად ფიქსე და ბევრი კეთილი ადამიანი. დაღინებული სახით, ფილი, რომლებმაც რაღაცა ისეც მიგვიღეს. როგორც ჩვენ ვიცით ხოლმე, ჩვენებურად მიგვიღეს, აი ისეთ ჩვენიანები დახვდნენ, ისეთ მოგვეწერნენ, ისეთ ბაჩანის ყველაფერი დააგრა, როგორც შედა რამაურად არის და ნუ დიდი ზონების დაძაბვა ამას აწყდებოდა, იმიტომ რომ ის ყველაფერი ისე იყო მოწყობილი და ისეთ სიტუაცია იყო, რომ თავისთავად ბადეთ ჩვენში ეს სურვილი, რომ იმუშავა და აწესო სახლი. და ვიცით თამასთან რეპეტიციით, მე რეკონდა შესვენება და შესვენებისთვის სურვილი ჩამოვიდა. თავის სტუდიაში, ცენტრში ვიყოლებდა. და შევდივა სარეპეტიციაში და ფუძეზე აქციალი ლოლიპოპი. აი ეს რაღაცა მამალო რაღაცა სამხედები, რომელიც ეწყო სტრიში. Прямо тут, там, где-то, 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 где-то,
همیشه هم نگذار بذارم چون تو تاریخی چمان میدن اک تو هیچ هم نسی خواهد باریدی تو رو بگی چه داری تو هم تو کشم چلو باید بالا پریدی اینو دیولی هم اگرام این مامن چی تو را اگر تو را باستم نیاسور بود ای دانیل میگی تو تیش مواخر برو چنگان دبادا چت چنگان چتنا چت да, а мы с Аравитом галдат они дарком, то есть, что тави супали, душаоба, тави супали, чем мы делаем эти процессы, тогда, чем арафер садстил, чем сорок минут обедит, им как знаоба табунебас, рано знаоба табунебаши, то есть, тава забдару мокцеулет. Магин тафунда чат-чат еда, кота и рад, сапфанги там дак, осидет на ситровичке воды, а это ситровичку, кота и рад. Да, вот вот мы, если ты, да, мы за раз, а вот тут логи кури от жады мула, а он, да, я пирали, я смо мы видел, я ты, а смахну, да, вот я вот ты, а мы учим, да, вот ты, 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 Арбеги, Антамеги, Эйфели Кошки, Куарули, Круассани, потом тебе Эйфели Кошки, Мичелия, Мишел Платини, Оэс, кто бы рад там уйти. А там уйдем вернуться мне, да, да, ты что-то все идем, да, мере упой, раз масала сейчас у Амас, если надо, и Богу, и Фанни, и Дады, Мишел, кто-то сюда, и Манда Адура, раз если техно-электронная музыка, да, а я сикла здесь, электронная музыка, все не могу работать, если я не больше делаю, если я не хореограф. Хореограф, это конкретно ли нахаз, все не интересно, это спонтанно, это обаде были, а это могу работать. Да, это раз платный оценный срок, да, чем не ли, а это сюжет, я не могу работать, а это психологию, так что я не могу работать, а это могу работать. Ну, абсолютно, да, форбулы, это все рисунок, там озвучать, там озвучать. Там же арис хореографии ромелис тавазу, карпаул монахат, карпаул амутханас тавазу. И ракра он да, и типа аматит, типа шетахмеба, танар шетахмеба, рагасат и сабзу. Маграм, это типа карпаул парглес, синоксеули, хореография ромелисат, там же и ходе, чемдан абсолютур так сказать, физус.